დაგკვირდით, შემოგვიერთდა როგორც ყოველ შაბათს, დღესაც შემოგვიერთდა თამარ კოჭოხიანელიძე დილამშვიდობისა, ჩემო ძირფასო ტელემაყურებლებო, ახალი წელი მინდა და შობა მოგილოცოთ და ძალიან ძალიან დიდი და ბევრი კარგი სიახლის დაბადება ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ოჯახებში. სიმშვიდე და რაც მთავარია ისაც ძალიან გვენატრება უკვე. იმედიანი ღიმილი, იმედიანი სალამი, რომელიც მართლა ძალიან გვჭირდება. აი როგორც წამალი, ისე გვჭირდება. ასე რომ მინდა რომ მთელი აი ძალიან გულწრფელი სურვილებით შემოვიდე ეთერში. და ძალიან გვიხარია რომ ისევ ყოველ ორ შაბათს იქნებით ჩვენთან ერთად. რა თქმა უნდა, ტრადიციულად იქნება თქვენი რუბრიკა, თუმცა თქვენ ახსენეთ სიახლეები და მე როგორც ვიცი სიახლეები დაიწყო თქვენთვისაც ეს წელი. კი, კი. განსაკუთრებული სიახლეებით ისეთით როგორც აქამდე არ ყოფილა. Când am comandat, și mi-a dat obiectul să scăpăm de ceas măcure. Ho, iti ra, anunțul mi-a dat, dar albat ceas măcure pe mai iti sîrăm. Și ce e gheg mea boda, Gheorghe Ușic și Sultan Șatoșe, concerte, Maria mi-a zis ce mi. Mi-a gătit tot ucheul lui, ho, ce am tu iti zgare, mi-a dat rog, au tu iti mai iti ucheul lui, dar baziaris. Sau guarat, nu, tot ești să fie hulit mai tare. Cu aici, te-ai arătat scena de gheard. Acum, te-ai arătat de gheard, magram. Imdenat argi care moa. Iseti sa o treba, imar ca sa mut heși ahboci, divers armoi, gent rogori care moa i hoda. Rad sunt tavari, eti ra, ala zeme, da trad mesia moa, naro, rad sunt ce-mi tu izgavi picrero, albat metki, rad sunt naira, tești ceni salonist tradiția. იქნება და დაბრუნდეს საქართველოში, იმიტომ რომ ეს არ იყო მხოლოდ სიმღერა, იქ ხო მართალი ეგ იყო ძალიან ესეთ ინტელექტუალური ატმოსფერო, სადაც იქ იყო ურთიერთობები, რაც მთავარია და აი იყო გიორგისთან ზუსტად ეს გარემო, თავად გიორგიმ შექმნა ეს და ძალიან კარგი დასაწყისია, სწორედ აი თუნდაც ურთიერთობები და გამომდინარე და მერე უკვე აი სიმღერა, ეს გაცულა აი ამ ენერგეტიკის და ესეთი მოფერება და ესეთი სილამაზე იყო, რომ რაც კიდევ ძალიან აღსანიშნავია ისეთი საინტერესო საზოგადოება იყო. იცი რომელსაც უყვარდა უყვარს ქართული სიმღერა და რომელიც აი თერი გულის ყურით ისმენდა და თითქოს ჩართული იყო შენთან ერთად და მართლა ძალიან ლამაზი შობა მე პირადად მომიწყვეს და მარიამს ასე რომ აი ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა გიორგის აი ამ ძალიან კარგი წამოწყებისთვის და ყოველთვის დარწმუნებული რომ მასთან ძალიან საინტერესო ხალხი შეიკრიბება როგორც მუსიკოსები ასევე ის საზოგადოება რომელსაც უყვარს მუსიკა. Ეხლა რაც შეეხება მუსიკა ქართული სიმღერა განსაკუთრებით. Მე თუ გახსოვთ თქვენ ერთხელ ისეთი უკაცრავად ან კოკაკოლას მომაწოდებდი ან რაღაცას და ასე დროს მოვიფიქრებდი მე ხა თქვენ ადგილზე ხო? ხო, ვერ მოიწალე რა გავხსენი და მიწოდება და მოვიწყდა. მადლობა. მადლობა. და მოკლედ ერთ დღეს ჩართვა გქონდა, ჩვენს საინტერესო თუ რა ჩართვა გქონდა ამას ამ წუთში გაგახსენებთ, მაგრამ მე მოვისმინე ერთი სიმღერა, ნუ ღერის ძალიან კარგად ერთი ახალგაზრდა მაწვილი და უცბად ქვევით წავიკითხე, რომ არც სახელი, არც გვარი, პრინციპში გვარი უფრო მეტად არაფერს მეუბნება, მით უმეტეს რომ არა ქართული გვარია, ეს არის მათე რამოს, ასე წერია. ძალიან დაინტერესდი, ვინ არის ეს ადამიანი და ასე როგორ მღერის ქართულ სიმღერას. Ну, ვიფიქრე რომ გვარი აქ შემოკლებული ალბათ და არის ჩვეულებრივად ქართველი. Მე რა თქმა უნდა ხარ დავაყოვნე და დავიწყე მისი ძებნა. Და მოვძებნე. მოვძებნე და აღმოჩნდა რომ მათე არ არის ქართველი, დიახ, ის საფრანგეთში ცხოვრობს და რომ ის შეყვარებულია ქართულ სიმღერაზე და რომ ისე მღერისთან, რომ ბევრი რომ ვიხმარე ხმა, მაგრამ მართლა ასე, ისე მღერის, არ ვიცი, გააკვირვებს ძალიან ბევრს, მუნუსხავს ძალიან ბევრს. იცი რა, ეს თი არო, აი ტექნიკურად საკმაოდ რთულ სიმღერებს ასრულებს, აი მაგალითად მთის სიმღერებს, რომელიც რაღაცა აი თავისი მელიზმატიკით, აი თავის ჩუქურთმებით განსაკუთრებით გამოირჩევა, ისე ქართულად აკეთებს ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, თქმა უნდა ძალიან დაინტერესდი, ვინ არის ეს ადამიანი და მოკლედ მაშინ ჩვენ ჩართვა გქონდა მათერამოსთან, ოღონდ იყო საფრანგეთიდან. მე ვარ ძალიან ბედნიერი დღეს რომ მათე ჩვენი სტუმარია ჩვენ სტუდიაში უკვე აი ასე გვესტუმრა, დაგვაფასა და ძალიან მიხარია დღეს შენი სტუმრობა.
Anu, minda gitra rom mekole khar shen dges chveni. Chemi rubrikis namdulot, ase gamodis da ukve gavitsani memate da es iseti adamianiya ro darzumebuli va ro saotsrat ketili gulit shemodis chven studiashi, ase kho. Zalyan damainteresa rogor laparakobda, sartot itsoda tu ara kartuli da mere davitsqe nelnela gamokitva moklet ai dosie. Nu, asta s-a gzari, o imtoro zan damainteresa da. Akhla im imis naslot ro me vilaparako da sulat ar ikneba saintereso. Me zalyan minda rom chvenma sazogadoebam nakhos tu ras nishnavs. Ceshmaritat iqo შეყვარებული იმ ქვეყანაში, რომლის მუსიკალურ შემოქმედებას ასე ეტარფი, რომლის მუსიკალურ შემოქმედებას ასე ფლობ ძალიან კარგად, ასე კარგად იცნობ და მინდა გითხრათ, რომ იქ დაბადებული და გაზრდილი ადამიანი, რომელიც საოცრად კარგად საუბრობს ქართულად. თუმცა მეუბნება, რომ ძალიან ღელავო და მე მინდა გითხრა თავიდან, რომ ნუ ღელავებდა, რომ ცოტა რომ შეყოვნდე, ქართველებიც ვყოვნდებით ხოლმე საუბრის დროს. ასე რომ, მოდი დავიწყოთ თავიდან, მაგრამ თავი და თავი განცის არის, რომ მათ ეს საოცრად საინტერესო დედა ყავს და ეს დედა არის ქართველი. მაგრამ ისეც მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ბევრი ქართველი დედა, რომელსაც ემიგრაციაში უწევს ცხოვრება, ასე ვერ ახერხებს ქართულად და ქართული სულით აღზარდოს თავისი შვილი და მე მინდა, რომ აი მას უდიდესი მადლობა უთხრა ამისთვის, თუმცა მინდა თავად მათემ გაგვაცნოს თავისი მშობლები. როგორ მოხდა? ჯერ მითხარი, თუ შეიძლება შენი გვარი რა წარმომავლობის არის? ჩემი გვარი მოდის ონდურასიდან. ბაბუა იყო ონდურასელი. შუა ისა ცენტრალური ამერიკა. ამერიკა და აქეთ როგორ მოხდა? ეგ ქართულ ქალს როგორ დაუკავშირდა мама? შეიძლება გითხრა? Ну, мама საფრანგეთში ცხოვრობს, ფრანგი არის რა. Და ვიოლინოზე მე ვიოლინები არიან, ჩემი ორივე მშობელი. აა, ორივე მუსიკოსი. ორივე მე ვიოლინები და და ჩემი სწავლა საქართველოში თბილისის კონსერვატორიაში ირაკლი ბერიძესთან, ირაკლი ბერიძის მოსწავლე იყო. ძალიან ცნობილი პედაგოგი. და мама ჩემიც იქ გააგზავნეს საქართველოში დათანხმდა და თვითონაც მოხდა ირაკლი ბერიძის ჯგუფში. აი, აგე ფოტოზე ხედავთ თქვენ ორივეს. დიახ. და ესე შეხვდნენ ერთმანეთს კონსერვატორიაში, მე გაიცნეს და ან თბილისში გაიცნეს ერთმანეთს. თბილისში. ფილიში შეეს ჩამოვიდა мама ჩემი და ცხოვრობდა 1-2-3 წელი. ძალიან კარგი. მუსიკით გაცნობილი. კი, მუსიკით ძალიან კარგი, რომ ასე მოხდა. მათე მე უკვე საფრანგეთში, შენ იქ დაიბადე ხო? მე იქ დაიბადე. შენ იქ დაიბადე და ქართული, აი თავიდანვე სწავლობდი ქართულს, ანუ დედა გესაუბრებოდა ქართულად, აი ეს მაინტერესებს, რომ ძალიან გამართული ქართულით ლაპარაკობ მართლა და ეს მაინტერესებს, აი მე შეისწავლეთო თავიდანვე დედა გზრდიდა ქართულად. არა, თავიდან ქართულად არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც თავიდანვე კი სახში ქართულად ლაპარაკობდით. მე კიდე ყოველ წელს ანუ გვაგზავნი და საქართველოში, ზაფხულში და ზამთარში და ყოველ წელს. მე ახლა ბავში რო ვიყავი, ახაც დეიდებიც ჩამოდიოდნენ საფრანგეთში, ბებიაც და სიმღერასთან როგორ მოხდა შენი დაკონტაქტება ასევე თავიდან? სიმღერასთან, მუსიკასთან არა, ზოგადად ქართულ სიმღერასთან, აი ეს მინდა ხაზი გაუსვა ამას. სიმღერასთან ამაზე ვიფიქრე მე რა და ეს ბაბუა ჩემიდან მოდის თავს თავიდან რა ალბათ რა. ბაბუა ჩემი იყო ცნობილი მხატვარი, იყო ჯამბუცინდელანი. Da, ну, ძალიან უყვარდა რა ფოლკლორი, სიმღერები. ყველა სიმღერა იცოდა. უნიკალური სმენა ქონდა და ბავშვობიდან მიყვებიან მასე. ახლა მე პატარა ვიყავი, მაშინ გარდაიცვალა რა. და ბავშვობიდან მიყვებიან მასე. მეუბნებიან ესე, ესე რომ მოვიდო და სახშიო ამღერებდაო დედებს და ჩემს ასე და. შენ? შენ როგორ დაკონტაქტეს? საფრანგეთში დაკონტაქტდი სიმღერასთან, თო აქრო ჩამოდიოდი მაშინ? ჯერს მოეს ბაბუა ჩემის ისტორიებზე, მაიც ჩემ იმოქმედა. ხო, რა თქმა უნდა. ეს ძალიან იმოქმედა ჩემზე. მე კიდე დედა ჩემს დრო დავყავდი კონსერვატორიაში, დავდიოდი პატარა ვიყავი ისა ფორტეპიანოზე და იგზაში გვასწავლიდა ჟუჟუნა წვიმას იმას სიმღერებს. გვასწავლიდა ეს სიმღერებს. სულიად სხვა სიმღერებს ფლობ ახლა და მე მინდა რომ ვიცი რომ ჩვენი მსმენელი ხა ძალიან ელოდება და აინტერესებს, იმიტომ რომ ფანდური გიჭირავს ხელში და თუ შეიძლება მოდი დაგვამშვენე ახლა შენი სიმღერით ჯერ. მე კიდე შეგეკითხებ. ხო არ ღელავ, ხო არ არის ისეთი ეთერი? მე მგონი ყველანაირად ვახერხებთ, რომ შენ არ ინერვიულო. იმღერე.
დიდი მადლობა ამ სიამოვნებისთვის და მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი ტელემაყურებელი ძალიან ბევრი სიამოვნებული ვარ კი მართლაც და მე ისიც ვიცი რომ შენ ფანდურზე ბევრი რთულ სიმღერებს და რაღაც კომბინაციებს აკეთებ ხოლმე და ეს ფანდური კიდე ცალკე თემაა ესეთი როგორი ჩვენ თვითონ თუ გასწავლეს აი ესეც მაინტერესებს მოკლედ მითხარი ფანდურაზე აქ რამოდენიმე გაკვეთილი ავიღე საქართველოში მე ალბათ 17 წლის ვიყავი ასე აღარ მაგრამ კარგად აგიგიღია მინდა გითხრა აი ძალიან უსტატურად ძალიან და ერთი რამ მინდა თქვა რომ უბრალოდ მიკა პასუხებდი რომ კიდე ერთი საინტერესო ნომერი გვაქვს ჩვენ წინ იქ საფრანგეთში მე ვიცი რომ ქართველებთან შენ კონტაქტობ და რაღაცა გაქვს ურთიერთობა მრავალხმიან სიმღერებსაც მღერი ხო კი, კი. ან ნებისმიერ პრობლემა არ აქვს ქართულ სიმღერასთან მიმართებაში და როგორ აღიქვავენ ფრანგები? აი, როდესაც ქართულ სიმღერას მღერი. ძალიან მოწყვეთ, ძალიან მოწყვეთ. აი, ვისაც ის აქვს, გრძნობა აქვს, ის უფრო გრძნობს, მუსიკალური სმენა აქვს. იმას ხლა თუ გულით იმღერებ მოხდება უცილებლად. მე მყავს ფრანგი ძმაკაცები მრავალჟამიერი იციან. მართლა? კი, ცედური მრავალჟამი ჩოლები, მრავალჟამი შეიძლება. მეორე ხმა წინ წყარო, რავი.
Vast aulire stat greiri vart khol mera. Gai khare shen, gai khare zustat amistvis da rotisat chven chartva gkonda tvipas telmaqurevlobo. Me mates vkitkhero tu itsnob metki kartu simgheras da ki o khalkhur simgherasats vitsnoboda da amisakhela ramdenime ansambli da amisakhela ramdenime momgherali kartveli da dam zalyan gamikvida romkhro me kartul estradas zalyan kargat vitsnoboda ramdenime momgherali chamoasakhelda. Mat choris chamoasakhela erti kargi gogo zalyan dasakhela ეს ხო ელენე ლეკოიშვილი და მე დავპირდი მაშინ მას როდესაც შეჩენაკ ჩამოხვალmet კი ელენეს აუცილებლად შეგახვედრებ და ეხლა მინდა გითხრათ რომ ორივე საცარკე შევეკითხე ტელეფონში რა სიმღერა იცოდნენ და ბევრი საერთო დაემთხვა აი ჩვენი ეთერის წინ მან პირველად გაიარეს ფაქტობრივად სიმღერა აი ასე სიმცხალი რომ ვიტყვიან და აი ახლა იმღერებენ ელენე ჩვენთან არის და მათე და ელენე იმღერებენ ახლა ნახეთ როგორ მეორე ხმას ეუბნება ელენეს როგორ სიმღერას მე ახლა გავალ თუ შეიძლება სტუდიიდან და ძალიან ჩვენ დიდი სიამოვნებით მოგისმენთ და მადლობას გეტყვით რაც მთავარია დღევანდელი დღისთვის მათე შენ შეგიძლია ხო ეს მიკროფონი ამას მე დაგიჯერ ნა შენ შეგიძლია ნომალა გადაინაცვლო ესე იგი სცენისკენ მოკლედ დიდი მადლობა უნდა უთხრათ ჩვენს მაყურებელს რომელიც 2 საათ ნახევრის განმავლობაში ჩვენთან ერთად იყო იმედი მაქვს ის სიამოვნეს მადლობა უნდა უთხრათ პირველ რიგში თამრიკო ჭახანელიძეს შესანიშნავი ადამიანის გაცნობისთვის ნამდვილად შემდეგ ორშაბათამდე დავემშვიდობებით თამრიკოს და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი თანამაყურებელი ნასიამოვნებია გახალისებული არაც მთავარია ჩვენი სეზონი დაიწყო და და დიდი მადლობა ჩვენთან ერთად ვართ ყოველ დღე. და თქმა უნდა ხვალ ისევ რვის ნახევრიდან ვიქნებით თქვენთან ერთად და გიტოვებთ შესანიშნო მუსიკალურ ნომერს დროებით. დროებით. Sanam gusu var karagara go. Modis sanam gusu var karagara go. Modis sanam gusu var karagara go.